Ce la pungarul glițită. Bagete mușușul princis. Esaris tradițiului cinuri princis da mexicuri princis narevi. Bolos camodis ai ძალიან ფერადი. Իմ դրես չեմ ամաղույցարեմ տարեկա զուստա դրուասած է։ Երդ չողլբրուվի դղե իղո իմ դրես, կարետ անաթեպ դամ զէ, ձալիան ծգնարի դիլա իղո։ Մով եմ զատը դա կադավուծ գիտարում սամսախուրշից ավսուլի գավի պեխիտ։ Զոգջեր պեխիտ դավդիվար խոլմերատգան չեմի սամսախուրի արձիսը շորս արիս չեմի սախլիդան։ Ezo shirob chavedi shemkhda Jemali Bizia. Jemali Bizia aris chemi mezopeli da rats tavi makhsus sul bankanas aremontebs ezoshi rodesats me samsakhurshi mivdivar kholme. Imiton miqvars es gansakutrabulad rom es et feradia da katkhatsetsi maqan. Დიდი ხნით ადრე ვიცოდი, რომ ამ დღეს, 17 მაისს უნდა გამართულიყო მდუმარე დემონსტრაცია და ამ დემონსტრაციით ადამიანები გააპროტესტებდნენ ჩვენს ქვეყანაში არსებულ ჰომოფობიას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან რამოდენიმე ადამიანი აპირებდა ამ დემონსტრაციაში მონაწილეობის მიღებას დამკვირვებლად. Მე არ მინდოდა ნამდვილად დამკვირვებელი ყოფილიყავი და მინდოდა რომ დემონსტრაციაზე წავსულიყავი როგორც მონაწილე. Ამიტომ წინა დღით ჩემს მეგობარს შეუთანხმდი, რომ ერთად წავიდოდით აქციაზე. Როგორც ვიცოდი, აქცია პირველ საათზე უნდა გამართულიყო. Რამდენიმე წუთის შემდეგ ჩემმა მეგობარმა გამომიარა მანქანით, რომ მივდიოდეთ გზაში, მკითხა ხომ არ ნერვიულობდი ამ დემონსტრაციის გამო. Ეს იმიტომ შემეკითხა, რომ მას მედიიდან გავრცელებული ინფორმაციის გამო ვიცოდით, რომ ძალიან მრავალრიცხოვანი კონტრდემონსტრაცია იგეგმებოდა იმ დღეს და მართლა შეიძლებოდა რაიმე ინციდენტი მომხდარიყო. მაგრამ ჩვენ მეგობარს უთხარი, რომ დარწმუნებული ვიყავი, ყველაფერი მშვიდობიანად ჩაივლიდა და არაფერი საშიში არ მოხდებოდა. როდესაც მოვედი, აქ შეკრებილი იყო დაახლოებით 50-მდე ადამიანი. მათ შორის იყვნენ დამკვირვებლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებიდან. თავისუფლების მეტროსთან უკვე შეკრებილი იყო კონტრდემონსტრაცია, რომელშიც მონაწილეობას იღებდა ათასობით ადამიანი და მათ შორის იყვნენ სასულიერო პირებიც. და როდესაც პირველ საკრა დაახლოებით 15 წუთი მე და ჩემი მეგობრებმა დავიხედეთ მარჯვნივ და დავინახეთ, რომ კორდონი არის გამორქვეული და ჩვენ მხარეს ჩვენსკენ მორბის რამოდენიმე ადამიანი ქვებით შეიარაღებული. პოლიციელებმა გითხრეს სწრაფად ბავშვებო გაიქეცით და გვანიშნეს მარცხნივ მდგომ ყვითელ ავტობუსებზე. გავმარდით ავტობუსებისკენ, ავედით ავტობუსებზე, მაგრამ რამოდენიმე ადამიანი მოგხვდა, როგორც გითხარით ქვებით და ხედავდით, რომ ჰაერში ქვები დაფრინავდა, რომლებსაც ჩვენ ძლივს გადავუშვით. საბედნიეროდ ჩემს ავტობუსში ვინც ამოვიდა იმ ადამიანთან ხო არავის არ მოხვედრია, რადგან მსხვილი სწრაფად დაიძრა და ჩვენ გაგვიყვანეს ქალაქ გარეთ წავედით რუსთავის მიმართულებით. ჩვენი ავტობუსი გაჩერდა ფონიჭალაში და ჩამოქსვა და 10-15 წუთის შემდგომ მოვიდნენ პოლიციის მანქანები. პოლიციელებმა გვითხრეს, რომ პატარ-პატარა ჯგუფებად დაგყობდნენ და დაგვაბრუნებდნენ თბილისში. მე და ჩემი მეგობარიც ერთ-ერთ მანქანაში ჩავსხედით 4 სხვა ადამიანებთან ერთად. ეს იყო 2 ბიჭი და 2 გოგო. მე მათ პირველად ვხედავდი და ამ ადამიანებიდან მახსოვს, რომ ერთ-ერთი ამბობდა საქართველოს ამ მოვლენების შემდეგ როგორ გაუტყდება სახელი საერთაშორისო არენაზეო. როდესაც თბილისისკენ მივდიოდი პოლიციის მანქანით, მახსოვს ჩემმა ბიძაშვილმა დამირეკამ მითხრა ტელევიზორში ვნახე რა საშინელებები მომხდარა, როგორ ხარ, ხო კარგად ხარო? მე მაშინ ნამდვილად არ ვიცოდი რა მოხდა პუშკინის სკვერზე ჩემი წამოსვლის შემდეგ და მხოლოდ და მხოლოდ სამსახურში ოფისში დაბრუნებულმა გავიგე, რომ ადამიანები მართლაც ძლივს გადარჩენილან სიკვდილს და ვნახე კადრები მასმედიით გაშუქებული და დღესაც ვერ ვივიწყებ ამ კადრებს. პოლიციამ ჩამოგვცვა ერთ-ერთ მეტროსთან და იქიდან დაუბრუნდი სამსახურში. სამსახურში რომ მივედი, ყველა ამ ამბავზე ლაპარაკობდა და ბევრი ჩემი თანამშრომელი აღმოჩნდა მოვლენების ეპიცენტრში, იმიტომ რომ ისინი სხვა შეხვედრაზე იყვნენ წასული ქორთიერდ მარიოტში და შეხვედრიდან გამოსულები აღმოჩნდნენ პირდაპირ შუაგულ აქციაში და ეს ყველაფერი მათაც თავისი თვალით იხილეს. დანარჩენი დღე გაგრძელდა ცრულების ჩვეულებრივად.
თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა დამირეკა და მითხრა, ჩვენ შენ ძალიან გიჭერთ მხარს, მაგრამ მაინც და მაინც ნუ გადაყვები უმცირესობების უფლებების დაცვას.